სამი რამ, რაც დაგვეხმარება გოლის გატანის სწავლაში. პირველი, გოლი რომ გავიტანოთ, ამისთვის აუცილებელია დავარტყათ, ხო? რაც ბევრს დავარტყავთ ვარჯიშზე თუ თამაშზე, მით უფრო მივახლოვდებით საგოლე მომენტს. მეორე, განსაკუთრებით კარის სიახლოვეს ჩვენ არ გვაქვს იმდენი დრო და სივრცე, რომ დავდგეთ, ვიფიქროთ და შესაბამისად მივიღოთ გადაწყვეტილება. ასე რომ რაც შეიძლება ზედმეტი ყოყმანის გარეშე უნდა დავარტყათ. ვიწრო სივრცეში, კარის სიახლოვეს, ბევრს არ ვფიქრობთ, ვუშვებთ. მესამე, ერთიერზე თამაში. ნებისმიერი სხვადასხვა სათამაშო სიტუაციის შექმნა, ჩვენი თანაგუნდელი დავიყენოთ ან მეგობარი არ აქვს მნიშვნელობა, გააკეთოს იმიტაცია სწორი დაცვის, მოვატყუებთ, მოძრაობაში დავარტყავთ. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ბურთიანად მივდივართ, შეიძლება საყრდენი სხვაგან დავდგათ, შეიძლება ტერფის შიდა, გარე ან ზედა ნაწილი ისე ვერ მოვარტყათ, როგორც საჭირო. ასე რომ აი ეს კონკრეტული პატარა მინიატურული ვარჯიშები ჩვენ დაგვეხმარება, რომ განვავითაროთ გოლის გატანა.